საღამომშვიდობისა, მედიაკავშირი ობიექტივი განაგზობს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ ობიექტივის ღამის სტუდიას, მე ჟურნალისტი ბონდობ ძინარაშვილი ვარ. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დაეთმობა სახელმწიფო უსაფრთხოებას. გადაცემის სტუმარია ბატონი ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი. საღამომშვიდობისა, ბატონ ამირან, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. მოდით დავიწყოთ საუბარი უპირველესად სამთავრობო ცვლილებებით. სამინისტროების რაოდენობა შემცირდა, მართალია ეს არ შეეხო უშუალოდ იმ სტრუქტურებს, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ქვეყნის უსაფრთხოებაზე, მე ვგულისხმობ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს. მაგრამ საბოლოო ჯამში სრულიად ბუნებრივია სამთავრობო ცვლილებები. დღეს ქალბატონმა ადამარშანიამ თქვა, რომ ეკონომიკა არის თუ არა განათლებაო პარლამენტის ხდომაზე და აღმოჩნდა, რომ ეთანხმებოდნენ მთავრობის წევრები, ყველაფერი არის საბოლოო ჯამში განათლება და განათლების და სხვათა სამინისტრო შევკრათ მაშინო. ბუნებრივია ნებისმიერი სამინისტროს მუშაობა ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ცვლილებებმა თქვენი აზრით უფრო მეტად უნდა გაგვიჩინოს რწმენა, რომ უფრო მეტად დაცულია ქვეყნის უსაფრთხოება, თუ ეს არის წმინდა ტექნიკური ცვლილებები და საბოლოო ჯამში ბევრი არაფერი შეიცვლება ამ ცვლილებებით. გააჩნია უსაფრთხოებაში რას გულისხმობთ, თუ მთავრობის ეფექტიანობა, რესურსების ეკონომია, მობილიზება და მიმართვა იმ სფეროებში, რომელიც ამ შემთხვევაში დაუშვათ უშუალოდ უზრუნველყოფს ქვეყნის თავდაცვას და უსაფრთხოებას, რა თქმა უნდა, ასეთი რეორგანიზაციები, რეფორმები მნიშვნელოვანი არის, თუ ეს ყველაფერი ეფექტიანად განხორციელდება. ამიტომ როგორც ქალბატონ ადაზე ბრძანეთ, ეფექტიანობა ყველაფერი უსაფრთხოება, ისე როგორც ყველაფერი განათლებაზეა დამოკიდებული. უსაფრთხოება. საერთოდ მსჯელობა მიდის ჩემი აზრით ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის არასწორად, ეს ჩაკირკიტება ამ რიცხოვნობაზე, რატომ 14, რატომ 11, რატომ 10 და ასე შემდეგ. მოვისმინეთ ხომ ყველა სამინისტროსთან მიმართებაში განსხვავებული პოზიციები, მაგალითად კულტურის სამინისტროსთან დაკავშირებით. უნდა დაასაბუთონ, რატომ უნდა იყოს კულტურის სამინისტრო ცალკე. და მთავრობამ დაასაბუთა, რატომ არ უნდა იყოს კულტურის სამინისტრო. დამაჯერებელი იყო მთავრობა, როდესაც წარმოადგენდა, რომ აი ეს სამინისტროები აღარ არის საჭირო, თქვა დევნილთა და განსახლების სამინისტრო აღარ არის საჭირო. დამაჯერებელია მთავრობა, როდესაც ამას მთავრობა პასუხისმგებელი არის იმ ვადით, რა ვადითაც ჩვენ ავირჩიეთ და მივეცით მანდატი, გასაგებია პარლამენტი ავირჩიეთ და პარლამენტმა მთავრობა და ისინი ამ მანდატის ფარგლებში ახორციელებენ იმ რეფორმებს, რასაც თვლიან ისინი საჭიროდ. კვალიფიციურ მთავრობას ავირჩევთ, ჩვენთვის არის კარგი, არაკვალიფიციურს ჩვენთვის იქნება ვარეს. პრემიერ-მინისტრი ბახტაძე ფიქრობს, რომ ის 11 მინისტრით უკეთესად გაუძღვება აღმასრულებელ აქ საუბარი არ არის 11 მინისტრზე. მე სხვათა შორის ნოემბერში დავწერე შარშან გარკვეულ სამინისტროებთან დაკავშირებით, რომ იყო დაუშვათ დუბლირება და სუსტად იმ სამინისტროებზე წერდი, რომელიც სამინისტროებიც ახლა შეკვეცილია. იმას კი არ ვამბობ, რომ ჩემი სტატიაც აიკითხეს და დაუჯერეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ მიმართულებელს ეხება ლტოლვილთა სამინისტრო და შერიგების სამინისტრო. ვთვლი, რომ დუბლირება იყო, თემა ერთი და იგივეა. და ასევე ჯანმრთელობის და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტროს საკითხები ჰქონდა ამ დევნილთა და განსახლების სამინისტროს. იმიტომ რომ როცა დუბლირება მოხდა, რა უნდა ეკნათ? მოდი შენ იყავი შერიგებით დაკავებული და შენ მიხედე სოციალურ სფეროს, ამიტომ მოხდა. არა და ყველა ჩვენი მოქალაქეები არიან და რატომ უნდა წყვეტდნენ დევნილების პრობლემებს ცალკე მინისტრები და ცალკე უწყებები და დანარჩენი მოქალაქეები რაღაც იქნებ დამთავრდა ის დრო, როდესაც აუცილებელი იყო ამგვარი სამინისტროს არსებობა და ეს უკვე აღარ არის საჭირო. თუ არც ერთ ეტაპზე არ იყო საჭირო ამგვარი მაშინაც არ იყო ორი სამინისტრო ცალკე, უნდა ყოფილიყო ერთი სამინისტრო, რომელიც იქნებოდა ამ საკითხებით დაკავებული და სოციალური პრობლემები ხლა იქეთ იქნებოდა თუ აქეთ, ეს უკვე მეორე ცალკე თემა არის. უბრალოდ ვამბობ, რომ იმის გამო, რომ ვიღაცისთვის შეიქმნა მაშინ თანამდებობა, ბევრი სამინისტრო შეიქმნა მაშინ, სახელმწიფო მინისტრი შეიქმნა, პორტფელები უპორტფელო მინისტრები უფრო სწორედ, აპარატები შეუქმნეს კონკრეტულ ადამიანებს. აი ეს ყველაფერი შემდგომში იძლევა, ახლა ნორმალური პრემიერ-მინისტრი რომ გადახედავს, რომ ყავს რაღაც მინისტრები
რომლებსაც არ აქვთ ისეთი დატვირთვა როგორც სხვა მინისტრებს, წესით რაღაც ზომები უნდა მიიღოს და უნდა იფიქროს ამას. და კონკრეტულად აი ამ ორ უწყებაზე წერდი, რომ ეს დუბლირება არის, თემა ერთი და იგივეა, საკმარისია სრულიად დეოკუპაციის თემით, ზოგადად აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის საკითხებით, შერიგება იქნება ეს დაბრუნების პრობლემები იქნება თუ სხვა საკითხები, საკმარისია ამისთვის სამინისტრო. არის ქვეყნები ჩვენზე გაცილები, წარმატებულები, რომლებსაც საერთოდ სამინისტროები არ აქვს, შვეიცარიაში დეპარტამენტებია. ხო, 6 მინისტრი და 1 პრემიერ-მინისტრი. ხო, ჩვენ 7 ადამიანია. ნახო, შვეიცარიას არ აქვს ის პრობლემები, ეხლა გასვაროთ გას რა საქართველოს და ამიტომაც უჭირთ. უჭირს იაპონიასაც მაგალითად კულტურის სამინისტრო, იქ ცალკე არ არის. ჩვენთან საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში იყო ცალკე კულტურის სამინისტრო, იქ არის მეცნიერების და კულტურის სამინისტრო, ანუ მეცნიერება და კულტურა. ნუ იაპონიას 100 მილიონიანი ქვეყანა საერთოდ პოლიციის სამმართველო აქვს. პოლიციის სამმართველო ასე ქვია, იაპონიის პოლიციის სამმართველო. არავითარი არის სამინისტრო და სამინისტროს დეპარტამენტები და შიგნით სამმართველოები. განყოფილება დაარქვა და დეპარტამენტის მაგივრად კონდეს ქვეგანყოფილება. ამას მნიშვნელობა არ აქვს სახელებს. თავარი არის როგორ ჩაიშლება ეს ყველაფერი ქვემოთ და ფუნქციები როგორ გადანაწილდება. აი სპორტის სამინისტრო არის ასევე საკმაოდ წარმატებული სახელმწიფოები, აი ვეძებე სპეციალურად გერმანია, კიდე რამდენიმე ჩემ ბლოგში მიწერია სახელმწიფოები, რომელსაც სპორტის მინისტრი არ ყავთ, მაგრამ სპორტი არის ერთ-ერთი წამყვანი მსოფლიოში ამ სახელმწიფოებში. ფედერაციები და კლუბები. ჩვენთანაც არის ფედერაციები, კლუბები, ანუ ფედერაციებს უნდა მიეცეთ მეტი პასუხისგებლობა და მეტი უფლებები და თითქოს ეს დელეგირება არის უფლებების, მაგრამ ზემოთ არის უზარმაზარი მონსტრი სპორტის სამინისტრო, რომელიც პასუხს არ აგებს ამ ფედერაციებზე. ფედერაციები თითქოს ყველაფერზე პასუხისგებელი უნდა იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში, როცა სპორტის ქვეყანაში ცუდათაა საქმე, მინისტრს მოეთხოვება და არის ესეთი გაურკვევლობა. ამიტომ აი ეს საკითხები ყველა რა თქმა უნდა გადასახედი იყო. ეხლა მე იმას კი არ ვამბობ, რომ კულტურა უნდა იყოს მეორე ხარისხოვანი. არა, ვერ იქნება, მით უმეტეს განათლება, როგორ შეიძლება მეორე ხარისხოვანი იყოს. ვერც კულტურა, ვერც განათლება, ვერც სხვა რამ, უბრალოდ აქ საქმე იმაშია, რომ ჭირდება თუ არა რომელიმე დარგს ცალკე მინისტრი. თქვენ ამ ცვლილებებში, ბატონ ამირან, სახელმწიფოებრივი მიდგომა დაინახეთ? თუ უბრალოდ ტექნიკური პროცესია ეს? ანუ შეიძლება და ვთქვა, ყოფილიყო არა 11, არამედ 12, ან 9. აი რა ლოგიკით 11? რატო ეს თქვა ერთი სამინისტრო, ერთი სახელმწიფო მინისტრის აპარატი და 10 სამინისტრო? რომ ჩამოუყვეთ ხომ არის უწყებები, რომლებსაც ვერ გავაერთიანებთ და არ არის მიზანშეწონილი მათი გაერთიანება. მათ შორის ეს არის ძალოვნები, რომლებიც ჩვენ თქვენ ჩამოთვალეთ, არის საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომელსაც ვერაფერს ვერ გავუერთია. არც ერთ სამინისტროსთან. რა თქმა უნდა, შეიძლება და განათლების და კულტურის სამინისტროს სიტყვაზე გავაერთიანოთ. რა მოხდა მე? ხო არიან მთავრობაში, მაგრამ არასწორია. არის სამინისტროები, რომლებიც ანუ სფეროები, უпроსტად სამინისტროებზე არა საუბარი, სფეროები, დარგები, მიმართულებები, რომელთა გაერთიანება შეიძლება. აი როცა საუბრობენ ახლა რომ რაღაც მონსტრი უწყება იქნება, მონსტრი იქნება თუ ამ ყველაფერს ასე დავტოვებთ. ახლა მეორე მხრივ უდგებიან რომ აი ეკონომიასთან დაკავშირებით, რომ დაგვანახეთ ეკონომია. ნუ პირდაპირ უნდათ რომ დაინახონ ეს ეკონომია, დაუშვათ ორი სამინისტრო როცა გაერთიანდება, 30% სიტყვაზე ვიძახი შევამცირებთ, გავყრეთ ქუჩაში ხალხს და მაშინ მარტივი არის გამოთვლა თუ რა ეკონომიას ვიღებთ ამ დაუშვათ. პრინციპში, როდესაც სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროები გაერთიანეს, არც არაფერი ეკონომია არ ყოფილა. ის სამინისტროს ხალხი, ვინც მუშაობდა გარემოს დაცვის სამინისტროში, ისევ შენობაში მუშაობს. არავინ არ იმიტომ რომ ვერ გაათავისუფლებდნენ ძალიან მარტივი მიზეზის გამო, ის საქმე ვიღაცამ უნდა გააკეთოს, რასაც ის სამინისტროში ის ხალხი აკეთებს. და ეს საქმის კეთებაზე და ფუნქციებზეა. სანამ ფუნქციები არ ჩაიშლება, ხო? მაშინ ის საქმის გამკეთებელია. ანუ სანამ სახელმწიფო არ გამოვა შესაძლებლობის ზღვარზე ამ პოლიტიკის განსაზღვრიდან, გარემოს დაცვის მიმართულებით სამინისტრომ უნდა განსაზღვროს პოლიტიკა. შეიძლება მოსთხოვოს თქვა კერძო სტრუქტურებს
მაგრამ არ იყოს საჭირო ამდენი ადამიანი გარემოს დაცვის სამინისტროში, რომელიც განსაზღვრავს თქვა გარემოს დაცვის მიმართულებით პოლიტიკას. ეხლა უკვე გაერთიანებულია ეს ორი ან სოფლის მეურნეობაში. ძირითადი ფუნქცია პრინციპში არის პოლიტიკის განსაზღვრა. არის სამინისტროები, რომლებიც მაკონტროლებელი ფუნქციებითაც არის, ხო? იგივე კულტურის სფეროში, ეხლა 100 კაციანი სამინისტრო გექნება თუ 1000 კაციანი, თუ სწორად არ იქნება საქმიანობა ორგანიზებული, ხო, კულტურა ვერაფერ შეიძეს, ბიუჯეტი დაკარგავს დიდ ფულს. ხო, აი ამაშია საქმე და ეხლა თეატრს მაგალითად რუსთაველის თეატრს კულტურის სამინისტრო ვერ განუსაზღვრავს რეპერტუარს, ხო? ეხლა რობერტ სტურას გიორგაძე ეხლა არ ვიცი ვინ იქნება მინისტრი. გიორგაძე ხო არ ეტყოდა რომ ეს დადგი და ეს არ დადგა. ის დრო აღარ არის, ხო, საქართველოში რომ ადრე რო განსაზღვრა კულტურის სამინისტრო რა დაედგა, თუმცა მაშინაც ძალიან ბევრი რეჟისორს ვერ უბედავდნენ რომ ეთქვა. კი, იყვნენ ავტორიტეტები ყოველთვის, მაგრამ მაგაზე არ არის, ხო? ეხლა მაშინ პოლიტიკის ნაწილი იყო კულტურა და პროპაგანდისთვის გამოიყენებოდა, დღეს თავისუფალი არის ამისგან, თუმცა მეორე პრობლემა აქვს, იგივე თეატრებს და სხვა სფეროებს არარენტაბელური არის და ჭირდება სახელმწიფოს დახმარება და არის დოტაციური ძალიან ბევრი მიმართულება და იმისათვის რომ აი ეს საკითხები მოაგვაროს, არის რაღაც ადმინისტრაციული რგოლი საჭირო მთავრობაში და ეხლა მინისტრი იქნება ეს თუ დეპარტამენტის დირექტორი, მე მგონი ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თუ დეპარტამენტი არის საკმარისი იმისათვის, რომ მიხედოს კულტურას, ესე იგი უნდა იყოს დეპარტამენტი და არა მინისტრი. ეხლა ალბათ მაყურებელს გაუკვირდა ესე დეტალურად ამ თემებზე რატო ვსაუბრობ. ვსაუბრობთ იმიტომ, რომ ყველა საკითხი რომელიც სამინისტროც არსებობს, რომელიც იარსებებს, რომელიც გაუქმდა უკვე, ყველაფერი აბსოლუტურად უკავშირდება ქვეყნის უსაფრთხოებას. რომ საბოლოო ჯამში ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ ერთ კონკრეტულ თეატრზე და ვთქვათ, რომ ახლა თეატრი ეს თეატრი იქნება თუ არ იქნება. ჩვენ მაგალითისთვის ვსაუბრობთ. საბოლოო ჯამში შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ის თეატრი რო არის, იმიტომ ძალიან ბევრი პრობლემა შეიქმნა. ან ვთქვათ, ჯობდა რომ რაღაცა ფილმი გადაიღოთ, ხო? არ არის ახლა ესეთი ვთქვათ წმინდა საქართველოში სიტყვა ცუდად აღიქმება პროპაგანდა ევროპაში და ვთქვათ შეერთებულ შტატებში, მაგრამ ჰოლივუდის ძალიან ბევრი ფილმი არის სწორედ პროპაგანდისტული. მაშინ როდესაც ჭირდება სახელმწიფოს იგივე 11 სექტემბრის ტერაქტთან დაკავშირებით უამრავი ფილმი გადაიღეს წმინდად პროპაგანდისტული. ზოგი ღირებულია შემოქმედებითად, ზოგი არ არის ღირებული შემოქმედებითად. პატრიოტული არის პირდაპირ პოპულარიზება ძალოვანი სტრუქტურების განსაკუთრებით სპეცსამსახურების და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ საერთოდ არ უთმობთ არანაირ ყურადღებას. ხანდახან მოდიან ცალკეული ხელმძღვანელები, უწყებების, რომლებიც ამის მნიშვნელობას ხედავენ და ძალიან ბევრ ამას, ბევრს ვერ უბრალოდ თავის შესაძლებლობის ფარგლებში აკეთებენ ამას. მივადექით თემას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო ამირან, რა განაპირობებს საქართველოში ზოგადად სამართალდამცავი სისტემის მიმართ უნდობლობას, სპეცსამსახურების მიმართ უნდობლობას? აი, როდესაც ადამიანისთვის რამის დაბრალება უნდათ, მაშინვე აცხადებ ჯერ თავის დროზე იყო ეს კგბ-ს აგენტი. მე მახსენდება გასული საუკუნის 30-იანი წლები, როცა სამშობლოს წერს და სამშობლოს მოღალატეს კი არ ეძახდნენ ადამიანებს, როდესაც სჯიდნენ. ხალხის მტერს ეძახდნენ, იმიტომ რომ ვერ ქონდათ გაცნობიერებული ამ ხალხს, როგორ იყო ჩემი სამშობლო, თქვათ რუსეთი, ან უზბეკის სამშობლო, უკრაინა და ასე შემდეგ, ერთიან სივრცეში მოქცეულ სახელმწიფოში. ქვეყანას და ხალხის მტერს ეძახდნენ. საქართველოში იყო კრემლის აგენტი, რუსეთის აგენტი. და დღესაც არის თქვათ ეს გამოყოლილი. ისევე როგორც არის თქვათ CRU-ს ესე ეძახიან, CIA-ს აგენტი, ხო? არა, აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი რომელი ქვეყნის აგენტი იქნება. რა თქმა უნდა. მაგრამ ამ მიდგომამ შექმნა ის, რომ ადამიანებს თავისი სამშობლოს სპეცსამსახურებთან ურთიერთობის გაურბიან ურთიერთობას, იმიტომ რომ ვიღაცამ აგენტობაში არ დამადანაშაულონ. არა და დიდ ბრიტანეთის სახელმწიფო მოხელეები, ვალდებულები არიან, როდესაც უცხოეთში მიდიან, იქიდან დაბრუნების შემდეგ გარკვეული ანგარიში დაწერონ, ანალიზი გააკეთონ და ეს ანალიზი იმისთვის კი არ არის საჭირო, რომ შთამომავლებს ასე ვთქვათ დაუტოვონ თავისი საბეჭდილებები. არამედ იმისთვის, რომ შეიძლება იქ მყოფმა აგენტმა თვალი შეჩვეულია და ბევრი რამე ვეღარ შენიშნოს, მაგრამ სრულიად უცხო თვალმა შეამჩნიოს ის, რასაც ის ჩვეულებრივად აღიქვამს. რატომ ვერ ახერხებენ საქართველოში სპეცსამსახურების მიმართ პოზიტიურად განწყობას? მე სახელმწიფოს უსაფრთხოებას სხვანაირად ვერც კი წარმომიდგენი ახლა. თუ სპეცსამსახურმა არ იმუშავა, რომ ვინ დაიცავს სახელმწიფოს?
ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. იგივე მთავრობაზე როცა ვსაუბრობდით, ოპოზიციურ ძალებს ხელისუფლებაში ყოფნის დროს თვითონ რო გაეკეთებინათ შემცირებები, იქნებოდნენ იგივე პოზიციაში, როგორც ახლა არის ხელისუფლება. ანუ ჩვენ არ გვაქვს იმის უნარი, რომ ვიყოთ კონსტრუქციულები. სახელმწიფოებრივი აზროვნების დეფიციტია პოლიტიკოსებშიც და საზოგადოებაშიც მთლიანად. რაც ეხება მაგ კონკრეტულ კითხვას, ნუ გვაქვს ეს ტრადიციებში ძალიან მარტივი მეთოდია რომ მოწყოთ ჩირქი, რომ გამოაცხადო ადამიანი აგენტად და საერთოდ არ გვაქვს გათავისებული ჩვენ ჯერ ის ვერ გავიაზრეთ რა პრობლემები გამოვიარეთ ამ მეოთხედი საუკუნის განმავლობაში და გათავისებული არ გვაქვს რა პრობლემების წინაშე შეიძლება ჩვენ კიდევ აღმოჩნდეთ. შესაბამისად არ ვართ კონსოლიდირებული იმ ერთადერთი და ყველაზე ნიშნულოვანი იდეის ირგვლივ, რაც არის თავისუფლება და გადარჩენა, ანუ ფონს გასვლა. ჩვენ ფონს უნდა გავიდეთ. ფონს არ ვარ ჩვენ გასულები, კი გონია რომ გავედით 2008 წელმა შეგვახსენა რომ ჯერ კიდევ შვაგზაზეც არა ვართ მისულები რომ თავი ვიგზნოთ მყარად. თუ მეტეს რომ იცვლება მსოფლიო და როგორც წესი ჩვენ ყოველთვის ჩამორჩებით ხოლმე მოვლენებს. იყო პერიოდი, როცა მაგალითად ნატოში გაწევრიანება გაცილებით მარტივი იყო, მაგალითის ვინ ვამბობ უბრალოდ ამას და ჩვენ არ ვიყავით გზად სახელმწიფო დემოკრატია, თავდაცვის უწყება და ასე შემდეგ. ახლა თითქოს გზად ვართ, მაგრამ ვითარება ისე ვიცვლება და თუნდაც ეს მოსალოდნელი მოახლოებული შეხვედრა ტრამპის და პუტინის საკმაოდ დამაფიქრებელი და გასაანალიზებელი არის. ზოგიერთი იალტა ორსაც უწოდებს ამას. ხო, არავინ იცის როგორ დასრულდება. ძალიან მასშტაბური საპარლამენტო დელეგაცია იყო კონგრესმენების მოსკოვში, რომელიც ფაქტურად ამზადებდა ეთყობა ტრამპის და პუტინის შეხვედრას და აი ამ ყველაფერს ჩვენ ახლა არ მინდა სიღრმეში წავიდე ამ მიმართულებით, თემას ავსთებით. მაგრამ ეს ყველაფერი იმისათვის მოვიყვანე რომ შვაგზაზეც არა ვარ ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემის გადალახვა დაძლევა მოგვიწევს. ეს უნდა გაითავისოს ყველამ ხელისუფლებამ, ოპოზიციურმა ძალებმა, მედიამ, საექსპერტო საზოგადოებამ, არასამთავრობო სექტორმა და მასობრივი ინფორმაციის საშუალებებმა, იმიტომ რომ ჩვენთან ასე იყო. მე ხო დავასახელე უკვე კგბ-ს აგენტები, მე არ იყო სხვათა შორის ეს საქართველოში იყო სუკის აგენტი ეძახდნენ, მე აღარ იყო ეს შევარდნაძის დროს ასეთი ბრალდებები მაშინდელ უშიშროების სამინისტროს მიმართ. მე გაჩნდნენ უცბად კუდის აგენტები ეს ბრალდება და ეხლა არის სუსის აგენტების ბრალდება. როცა მოხდა გაპოლიტიზირება და პოლიტიკურმა ვითარებამ და პოლიტიკოსებმა შებრალეს სპეცსამსახურების რეპუტაცია, შეიძლება ასე ვთქვათ. პოლიტიკური მიზნებით გამოყენების გამო. ეს არის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება ძალოვანი. საერთოდ ძალოვანი სტრუქტურების ყველა მხოლოდ სპეცსამსახურებზე არა საუბარი. თავდაცვა იქნება, პოლიცია იქნება თუ სხვა. ეს არის დამანგრეველი სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის, მისი სიმტკიცისთვის და აი ამას მოაქვს ყველაფერი და მე დასრულება მინდოდა იმ აზრისაზეც საუბრობდი, რომ სანამ საზოგადოება არ გაერთიანდება აი ამ ყველაზე მთავარი იდეის ირგვლივ და სანამ არ გავიაზრებთ, რომ აი რა თემების გამოყენება შეიძლება ერთმანეთთან საკინკლაოდ და რა თემების გამოყენება არ შეიძლება, ჩვენ წარმატებას ვერ მივაღწევთ და ესე კუს ნაბიჯებით ვივლით თითქოს რაღაც უმჯობესდება, მაგრამ ყოველთვის იქნება ჩვენს თავზე ვიღაცის מחვილი ჩამოკიდული განსაკუთრებით იმ სახელმწიფოსი, რომელიც სახელმწიფოს מחვილიც ამ ეტაპზე არის ფაქტურად შვაგულში აქ. მობილურით გვიკავშირდება მაყურებელი, ახლა მას მოусვინოთ და შემდგომ განვაგრძელოთ საუბარი. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მიკითხეთ რა არის მიზეზი იმისა, რომ ხალხი არ ემდობა სპეცნაზს? არა, სპეცნაზს არა, სპეცრაზმს არა, სპეცრაზმის არაფერში არ ჭირდება, სპეცრაზმს ჩვენი ნდობა ან უნდობლობა, ლაპარაკი არის სპეცსამსახურებზე. სპეცსამსახურებზე. იცით რატომ? იმიტომ რომ ქართველი ერს
მოვიდა დიდი უბედურება, დაკარგა სულიერება მან. ადამიანური სული ასულიერებს გონებას ადამიანის სასარგებლოდ. და როცა სულიერება გაქვს ცხოველური, მაშინ ის როგორც ცხოველი მხოლოდ მისთვის მის სასარგებლოდ ასულიერებს. ამიტომ თავარი მიზეზი ყველაფრის არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს დავკარგეთ დაირღვა კულტურა გამრავლების. იცით, შენარჩუნება ადამიანური მოდგმის ევალება დედას. ქალს ღმერთმა მისცა ინტუიცია, ეგრეთ წოდებული ქალური ინტუიცია. მან უნდა შეარჩიოს გამრავლების ინსტინქტის მაყოფილებლად. უკაცრავად ჩვენ სხვა თემაზე ვსაუბრობთ და უნდა გავაგრძელოთ ისევ საუბარი ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე. დამოკიდებულება საზოგადოებისა, ეხლა ჩვენ მასლოუს პირამიდის მიხედვით თუ გავყვებით, მხოლოდ მეორე საფეხურზეა აბსოლუტური უმრავლესობა. იმიტომ რომ პირველად მოთხოვნილებები და უსაფრთხოება იყოს და აი ამ პირობებშიც კი, როდესაც თქვა ადამიანები მეორე საფეხურზე მაინც უნდა იყვნენ, უსაფრთხოდ უნდა გრძნობდნენ თავს. მეორე საფეხურზეც კი ვერ ადის საზოგადოება, ჩვენ მე არავის არ ვაკნინებ, ღმერთმა დამიფაროს, მაგრამ ასეა თუ ჩვენ არ გვაქვს გაცნობიერებული ვინ უნდა უზრუნველყოს ჩვენი სახელმწიფოს და შესაბამისად თითოეული ჩვენგანის უსაფრთხოება, მაშინ ვrჩებით პირველადი მოთხოვნილებების დონეზე, პირამიდის პირველ საფეხურზე, როდესაც მარტო ფიზიკურად გადარჩენაზე ვფიქრობთ, არ მოგშივდეს, მოკლედ, არ შეგცივდეს, არ დავსველდეთ, არ დაგცხეს, რაც დღეს ძალიან აქტუალურია, ასე ვთქვათ. როგორ უნდა გრანაბიჯები უნდა გადადგას სახელმწიფომ და პოლიტიკურმა სპექტრმა, როგორ უნდა გამოათავისუფლოს ქვეყნის უსაფრთხოების გარანტორი, სამსახურები, ეს იქნება პოლიცია, ეს იქნება პროკურატურა, უსაფრთხოების სამსახური, პოლიტიკური გავლენებისგან, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ აბსოლუტურად ყველაფერი პოლიტიზირებულია. საკმაოდ რთულია, რადგან ბევრჯერ წამოვწიე სოციალურ ქსელში ეს თემა, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ კითხვადია ჩემი გვერდი და ვიცი, ბევრი ადამიანი კითხულობს ამის გამოხმაურებებსაც ხედავ ხოლმე, მაგრამ 1/1000%-ითაც კი ძვრა ვერ უყავი ამ თემას. რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება? პირველ რიგში ალბათ ხელისუფლებას ეკისრება ძირითადი ტვირთი ამ მიმართულებით. საჭიროა მეტი აქტიური პროპაგანდა, კარგი გაგებით ამ სიტყვის, მეტი აქტიური მუშაობა საზოგადოებასთან, ყველასთან აბსოლუტურად. ნუ ეხლა პოზიციურ სპექტრთან, როცა ხელისუფლებისთვის ბრძოლა არის ძირითადი მიზანი ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის, პოლიტიკური ძალისთვის გასაგებია, რომ ყველა ხერს მიმართავენ, მაგრამ რაღაც დაუწერელი კანონები უნდა არსებობდეს, რაღაც ეთიკა უნდა შემუშავდეს ზოგადად საქმიანობის, ქცევის, ყველა სფეროში, აი როგორც ოფიცერს აქვს თავისი ეთიკა გაწერილი და ქცევის კოდექსი, ისე უნდა კონდეს ალბათ პოლიტიკოსსაც, ჟურნალისტსაც და ყველას თითქოს ყველას აქვს გაწერილი, მაგრამ რატომღაც პოლიტიკოსებს გარდა ალბათ ჟურნალისტებს პოლიტიკოსები სამწუხაროდ ვერ აცნობიერებენ ამის თაობაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ და აღარ მინდა გავიმეორებ ვერ აცნობიერებენ იმას რომ დღეს არიან ოპოზიციაში ხვალ შეიძლება თვითონ აღმოჩნდნენ ხელისუფლებას დღეს ხელისუფლებაში არიან ხვალ აღმოჩნდნენ ოპოზიციაში ხვალ მოვალ და დავალაგებ თვითონ ყველა ასე ფიქრობს და როცა მოდიან მე იყენებენ იმ არეულს რომელიც წინამ აურია იმისთვის რომ შეინარჩუნონ, მე ვერ ინარჩუნებენ ამ ძალაუფლებას. ვერ იყენებენ და კისერს იტეხავენ. ეს არის თემები, მოკლედ, რომელ თემებსაც და არის სფეროები, რომელსაც არ უნდა შეეხონ. გაიხსენეთ, რამდენჯერ ყოფილა მიტინგებზე ჩვენთან საქართველოში დავანებოთ სხვა სახელმწიფოებს თავი. ახლა ხანს იყო სომხეთში, ხო, ბრიგადა რო ერთ-ერთი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეები რო გადავიდნენ მომიტინგეთა მხარეზე. ეს ძალიან ცუდი არის და დამანგრეველი არის სახელმწიფოსთვის და ჩვენთან ყოველთვის იყო ეს ხანსიც რო ეს ამბობდნენ რომ ესა და ეს ბატალიონი გადმოვიდა ჩვენ მხარეზე და მოწოდებები პოლიციას თავი უნდა დაანებო მიტინგს.
ახლაც იყო ხო მიტინგები და იყო ზეწოლა პოლიციაზე. პოლიციას ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდნენ, რაც აბსოლუტურად მიუღებელია და სხვათა შორის როგორც ბრძანება იყო გაცემული, რომ ადეკვატურად არ ემოქმედათ. ხო, რა თქმა უნდა. პოლიცია ძალადობით არ პასუხობდა. კი, აი იმ დღეებში ყველაფერი პირდაპირ ეთერში იყო, ხედავდით. არაერთხელ იყო და ეს ძალიან კარგია და ზუსტად არის ნაბიჯები იქეთკენ, რომ ერთხელ და სამუდამოდ რაღაც ჩამოყალიბდეს და მივიდეთ იმ დონემდე, რომელ საფეხურებზე თქვენ ლაპარაკობთ. მასლოუს პირამიდის ცოტა მაღალ საფეხურებზე, მეორე საფეხურზე მაინც ავიდეთ და გავაცნობიეროთ, ვინ უნდა უზრუნველყოს ჩვენი უსაფრთხოება. ბატონო ამირან, სამართალდამცავ ორგანოებში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს როგორ შეაფასებთ პროცესებს? იგივე პროკურატურის პროკურორი გადადგა. ვითარება ძალიან დაძაბული იყო და საბოლოო ჯამში დღევანდელმა ამ საგამოძიებო კომისიის სხდომებმა ძალიან ვერ ვიტყვი რომ ტრაგიკული, მაგრამ ძალიან სამწუხარო სურათი აჩვენა. როგორც ჩანს, პოლიტიკოსებისთვის ეს უბრალოდ არის კარგი შოუ, საკუთარი თავის წარმოსაჩენად, ემოციებსაც ვერ მალავენ და ხან ეჩხუბებიან ამ მოწეულ დასაკით თუ გამოსაკითხ ადამიანებს და ხან არაადეკვატურად, არამოტივირებულად, ასე ვთქვათ, იღიმიან, ვერ გაიგებ მათი რეაქციების მიხედვით, რომ სერიოზულად უძგებიან ამ საკითხს. მთელი ეს პროცესი საბოლოო ჯამში სამართალდამცავი სისტემის პოზიტიურად წარმოჩენას, როგორ ვთქვა, გაჯანსაღებას ემსახურება, თუ პირიქით სრულად დისკრედიტაციას. ერთი მხრივ კარგი პროცესია ის, რომ უმრავლესობა წავიდა ამ კომისიის შექმნაზე, არა და შეეძლო თუ არ შეექმნათ. ხო, ისევე როგორც ბევრი არ შექმნეს, რომელიც შექმნა აუცილებელი იყო. სხვაგვარადაც ფაქტიურად თვითონ საპროტესტო ტალღა უკვე ჩამცხრალი იყო, როცა კომისიის შექმნაზე მიიღეს გადაწყვეტილება, ასე რომ სრულად თავისუფლად შეეძლოთ ეს კომისია არ შეექმნათ, მაგრამ დადებითია ეს, რომ ეს მოხდა. ამას როგორ გამოვიყენებთ ჩვენ? ამ კომისიისგან შოუს მოვაწყობთ, მაღალ ჩინოსნებს განსაკუთრებით საგამოძიებო სტრუქტურების მოვიყვანთ და შავდღეში ჩავაგდებთ, რაზეც თქვენ ახლა მიანიშნებდით, არის ეს ირონია, დაცინვები, ყვირილი, გაჩუმება მათი, არასწორია ეს. ჩვენ თუ ლაპარაკობთ რაღაც ელემენტარულ ნორმებზე და უდანაშაულობის პრეზუმფციაზე, პირველ რიგში ეს ადამიანები უნდა დავაფასოთ კომისიის დროს მუშაობის უხეშად ელაპარაკებიან. მე ეს ძალიან ცუდია. მე მომყავს ხოლმე კიდეც მაგალითები, თუ არა აქვთ ან სად ნახავდნენ ახლა პრინციპში კაცმა რო თქვას, შეერთებული შტატების სენატის კომისია როგორ მუშაობს, ფილმები არსებობს ამასთან დაკავშირებით. არსებობს დოკუმენტური კადრები, როგორ ელაპარაკებიან ისინი. ახლახანს მიმდინარეობს, მე მგონი დასრულებული არ არის ჯერ რუსეთის გავლენებთან დაკავშირებით მოსმენები რაც არის და ეს ვრცელდება, ყველას აქვს ნანახი არაერთხელ და ხანდახან ჩვენი მედიაც აჩვენებს ხოლმე სხვადასხვა როგორც ხედან სენატორები, როგორ ელაპარაკებიან ადამიანებსაც დაკითხვას უტარებენ, როგორ მიმართავენ ერთმანეთს. მაგას ვამბობდი ახლა არ დავასრულე, რომ კომისია როცა დაამთავრებს მუშაობას და ფაქტიურად ექნება უკვე სრული საფუძველი იმისი, რომ შეფასებები გააკეთოს, აი ამ შეფასებებში უნდა გამოხატოს ყველაფერი და იქ ცალკეული ადამიანების რაღაც დადრგუნვა არ არის სწორი და ჩვენ რაზეც საუბრობდით პრესტიჟის აწევა სპეცსამსახურების, საგამოძიებო სტრუქტურების, ეს არ ემსახურება. ჩვენ რა სტრუქტურებიც არ უნდა შევქმნათ, მეორე დღეს ვასამარებთ ამ სტრუქტურებს აი ამ შიდა პოლიტიკური კინკლაობის გამო და ერთი ვთქვათ პოლიციის სამმართველოს ერთი მაღალჩინოსნის ან ერთი პროკურორის ან პროკურატურის გამომცემელი პროკურორები დისკრედიტაციით ფაქტობრივად საზოგადოებაში ჩნდება უარყოფითი დამოკიდებულება მთლიანად პოლიციის მიმართ, მთლიანად პროკურატურის სისტემის მიმართ. ეს არის პრობლემა, აქტორი. ერთი კონკრეტულ ადამიანზე აღარ არის ლაპარაკი. პრინციპში პარლამენტის წევრებს გაცნობიერებული უნდა ქონდეთ ეს პასუხისმგებლობა. შესაძლოა სპეციალურადაც აკეთებენ ამას. ეს მომგებიანი არის პოლიტიკური ქულების დასაწერად, ასე დავარქმევ პირდაპირ. რადგან არის საკმაოდ დაძაბული პოლიტიკური ბრძოლა ორ ძირითად პარტიას შორის, ქართულ ოცნებასა და
ნაციონალურ მოძრაობას შორის, გასაგებია ასევე ევროპული დემოკრატები. მივეჩვიო თუნდაც ეს არის ერთ-ერთი კულტურის მაჩვენებელი და სახელმწიფოს დონის მაჩვენებელი, რომ აი ამ კომისიისგან ჩვენ არ გავაკეთოთ შოუ და კომისიის დასრულების სრულყოფილად გამოძიების შემდეგ გაკეთეს დასკვნები. მე არ მინდა მკითხველმა მაყურებელმა გაიგოს, რომ ჩვენ ახლა რაღაცნაირად ვარბილებთ იმ პრობლემებს, რაც აჩვენა. არა, პირიქით. ხო, პირიქით, იმ პრობლემის გარკვევა რო გვინდა და იმ პრობლემისთვის სწორი შეფასების მიცემა რო გვინდა და იმ პრობლემის სწორად გააზრების შემთხვევაში მოსალოდნელი საფრთხების თავიდან აცილება რო გვინდა, სწორედ იმიტომ ვლაპარაკობთ ამას, რომ თუ კომისია რეპუტაცია შელახული იქნება, რომელმაც თავის დროზე თავის მხრივ შელახა სამართალდამცავი ორგანოების რეპუტაცია, მაშინ აღარც ამ კომისიის მიმართ ნდობა აღარ იქნება, აღარც პროკურატურის მიმართ ნდობა აღარ იქნება და ეს საქმეც ისევე როგორც სხვა ბევრი საქმე მომავალში ჩამოეკიდება ჰაერში და ფაქტობრივად აღმოჩნდება, რომ ჩვენ საზოგადოება გავხდეთ ანტისოციალური საზოგადოებას მივიღებთ საბოლოო ჯამში. ერთი თემა, რომელზეც ახლა უნდა გადავიდეთ და ეს არის ძალიან ესეთი ფრთხილად სასაუბრო თემა. ეს არის მაჩალიკაშვილის საკითხი. ჩვენ ვისმენდით განცხადებებს, რომ თემირლან მაჩალიკაშვილი საერთოდ არაფერ შუაში არ იყო. მე გვაჩვენეს ჩანაწერები ამასთან დაკავშირებით, ვიდეო ჩანაწერები, რომ თურმე ვიღაცებთან ერთად ის გადაადგილდებოდა თბილისში. იყო მაღაზიებში გადაღებული ეს კამერებით ჩაწერილი. გარე კამერებით ასე ვთქვათ. შემდგომ ამბობდნენ, რომ საერთოდ არ ქონდა არანაირი ნაცნობობა და საერთოდ ეს ოჯახი, მაჩალიკაშვილების ოჯახი, საერთოდ არ იცნობდნენ ჩატაევს. შემდგომ გახდა ცნობილი, რომ მაჩალიკაშვილის დედა და ჩატაევის მეუღლე ნათესავები იყვნენ, პაპები ყავდათ, მოკლედ ძმები, მათი პაპები იყვნენ, ძმები ჩატაევის მეორე ცოლის და მაჩალიკაშვილის დედის. აი ასეთ ვითარებაში საზოგადოებამ სად დაკარგა კრიტიკულად აღქმის უნარი. როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ იცით რა არის, ეს ბავშვი როგორ შეიძლება რომ რამეში ყოფილიყო, ამ დროს გვეუბნებიან, რომ სპეცსამსახურები, რომ ეს ბავშვი არა მხოლოდ იყო, არამედ აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში. ამ ბავშვმა შეიძინა ტელეფონი. ეს ბავშვი იხდიდა, ბავშვი ახლა ჭყალებში ვამბობ. იხდიდა ბინის ქირას, ცხოვრობდა მათთან ერთად. ნათესავებს გამოვაყოლე, ამბობს ვახა მაჩალიკაშვილი, თემირლანის მამა. არ ვიცოდი ვინ იყვნენ. ძალიან ბევრი არ ვიცია საბოლოო ჯამში სურათი რომ ნათელი ხდება, ბინდი გადაიყრება, ასე ვთქვათ, ღრუბელი და ჩვენ ვხედავთ, რომ იქ რაღაცები არის, თავის ფორმებს იძენს უკვე, როგორც კი განათდება. ხო? რა პროცესია ეს ბატონო ამირან თქვენი აზრით? ალბათ უფრო მეკითხებით საზოგადოებაში რა ხდება? საზოგადოება. ხო, იქ ახლა ბევრჯერ მაქვს ნათქვამი და მოკლედ ვიტყვი. უკაცრავად ერთიც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ჩამოვიდა შეერთებული შტატებისგან, FBI-დან დასკვნა, რომელმაც, დასკვნა მე არ მინახავს, მაგრამ რაც გავრცელდა იმას ვამბობს, რომელიც ადასტურებს, რომ ეს ამ ტელეფონით განხორციელდა, ეს დიალოგები იყო, ეს დიალოგები ხვოვანია, გავრცელდა კიდეც ინტერნეტით, ყველა მოისმინა ტელევიზიით და ასე შემდეგ. არა, ეგ არ არის დამაჯერებელი. უკაცრავად მე ძალიან არა მაქვს საფუძველი, ასე ვთქვათ, ნართალია თავის მეზობლებთან ერთად და ნათესავებთან ერთად სუსის აფეთქებას აპირებდა, მაგრამ ნუ ეხლა ჩავთვალოთ ეს როგორც თვითონ თქვა ემოციურ მამის ემოციურ განცხადებაც, მაგრამ ცოტა არასერიოზული მიდგომა, რატო უნდა დაუჯერო მე ხა ვახა მაჩალიკაშვილს, რატო არ უნდა დაუჯერო, თქვა სპეცსამსახურებს, FBI-ის დასკვნას, ანალიტიკოსებს, ადამიანებს, რომლებმაც სპეციფიკა იციან, არავის არ უნდა დაუჯეროს და უნდა დაუჯეროს მარტო ერთ ადამიანს, რომელსაც შვილი მოუკლეს. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია რომ მოუკლეს ის შვილი და არავინ ამ სამძიმარიც არაერთხელ გამოგვიცხადებია ჩვენ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სიმართლის გარკვევის დროს მხოლოდ ერთ ადამიანს უსმენდეთ და არაფრის გაგონება არ გვინდოდეს. ესეც იქცა იმ საკითხად, რომელიც შიდა პოლიტიკური ბრძოლისთვის გამოიყენება და ეჭვმეპარება, რომ ყველა
გულწრფელი იყოს მაჩალიკაშვილების ოჯახის მიმართ. ძალიან სერიოზულად მეპარება ამაში ეჭვი. ვინც გულწრფელად თანაუგრძნობდა მას საავადმყოფოში ყოფნის დროსაც აქცევდა ყურადღებას და შემდგომაც ნამდვილად ეს გულწრფელად უსამძიმრებდა, მაგრამ როდესაც ამან უკვე პოლიტიკური სპეკულაციის თემად გადაიქცა, ძალიან ბევრმა უკვე დისტანცირება დაიწყო ამ პროცესებიდან. ხო, და ზუსტად იგივე იყო სხვათა შორის არალიზის საკითხთან დაკავშირებით, ანუ როცა ხედავ პოლიტიკას და პოლიტიკისთვის გამოყენების ნიშნებს, ხო, რა თქმა უნდა, ვისაც არ სურს რომ იყოს აი ამ პოლიტიკურ ბრძოლაში ჩართული, ის ერიდება, თორე გაცილებით მეტი მხარდაჭერა ექნებოდა, გაცილებით მეტი. და იყო ეს მხარდაჭერა თავიდან. რაც ეხება მაჩალიკაშვილების თემას, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე აბსოლუტურად მესმის ადვოკატის ეს მისი ფუნქცია არის, მისი ამოცანა რომ უნდა დაიცვას და უნდა ჩამოშალოს, ჩამოანგრიოს, რავი, ჩამოამტრიოს და გააცამტვეროს ბრალდების ყველა არგუმენტი. ეს ამის გარეშე ალბათ სამყარო გაცილებით სხვაგვარი იქნებოდა, მეთმა დაგვიფაროს, რომ ეს არ არსებობდეს, ხო? არა, სხვათა შორის ქალბატონი მარიტა კუბლაშვილი ერთი არაჩვეულებრივი ადამიანია, მე მას ვიცნობ ჩვენი გადაცემის სტუმარიც იყო. ძალიან კვალიფიციური და კარგი იურისტია, კარგი ადვოკატია. მაგრამ სულიად ბუნებრივია ხა ის ვერ იქნება თქვათ ბრალდების მხარეს ვერ იქნება. მეთქმა დაგვიფაროს მეთქი რომ ასე იყოს. ან რომ ეს ინსტიტუტი არ არსებობდეს, ან იყოს ისეთი რომ ფაქტიურად ფიქცია იყოს და ფიქტიურად ასრულებდეს თავის მოვალეობებს. და ასევე მესმის ოჯახის, მშობლების და ყველასი ახლობლების და მათაც ის პოზიცია უნდა გქონდეთ რომ თავის შვილის ასე ვთქვათ ღირსება დაიცვან. მაგრამ ბევრჯერ მაქვს ასევე ნათქვამი რომ მეტი კონსტრუქციულობისკენ მოუწოდებ მე მათაც. ადვოკატი ერთია, მაგრამ ოჯახს მეტი პასუხისგებლობა მოეთხოვება ამ კუთხით და პოლიტიკურ ინსტრუმენტად არ უნდა იქცნენ თვითონ. ეხლა რაც შეეხება მაგრამ ბატონ ამირან დამეთანხმებით ალბათ რომ როდესაც თქვათ იგივე ადვოკატს აქვს ინფორმაცია, არ ვიცი მისთვის რამდენად არის ეს დამაჯერებელი რომ აპირებდნენ მეტროში ვაგზლის მოედანზე აფეთქების მოწმობას. ამ შემთხვევაში ეს უნდა დაამტკიცოს ბრალდება. უნდა დაამტკიცოს, რა თქმა უნდა, ბრალდება, მაგრამ ხო, ადვოკატმა ეს უნდა უარყოს. გააცამტვეროს ბრალდების ყველანაირი არგუმენტი, ესაა მისი ფუნქცია. მაგრამ ადვოკატისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საქმე სახელმწიფო უსაფრთხოებას ეხება, იქ არის მორალის მხარე, ანუ ან არ კიდევს საქმეს ხელს, მაშინ სახელმწიფო უზრუნველყოფს ადვოკატი თქო, ან კიდევს ამ ეს სამართლებრივი პროცესის შემადგენელი ნაწილია კი. და მნიშვნელობა არ აქვს სახელმწიფოს მიერ დაქირავებული ადვოკატი იქნება თუ ოჯახის მიერ დაქირავებული. ორთავე მხარემ ერთნაირად უნდა შეასრულოს კვალიფიციურად თავისი ფუნქციები. რა ინფორმაციაც მას არ უნდა გქონდეს, აი გაცილებით მეტი აღიარებითი ჩვენებაც რომ აღიარებაც ჩვენება კი არა აქვს უფლება კანონითაც არ შეიძლება ადვოკატი ვერ იქნება თავისი კლიენტის წინააღმდეგ არც ერთ შემთხვევაში ამას საუბრობ ამიტომ ადვოკატმა უნდა აკეთოს თავის საქმე. ახლა რაც შეეხება საზოგადოებას და მის სხვადასხვა ესე იგი ფენებს, ეს იქნება მედია, საექსპერტო საზოგადოება, მოქალაქეები უბრალოდ არასამთავრობო სექტორი და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა გავითავისოთ საერთოდ რასთან გვაქვს საქმე, რა შეიძლება მომხდარიყო და აქ ვერავინ ვერც დაღუპულის ოჯახი, ვერც სხვა ადამიანები ვერ მოგცემენ იმის გარანტიას, რომ ის ყველაფერი, რა ინფორმაციებიც, რა მასალებიც ახლა ვრცელდება, არ არის სიმართლე. საუბარი იმაზე, რომ მე ინტერვიუებში ვთქვი ახლა თუ ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურების დახმარებით გამოძიებული მასალების და ექსპერტიზის ჩვენ არ ვჯერა, მაშინ მივმართოთ სხვა სახელმწიფოებს. არის აგერგვერდით ტრადიციული და წავიდეთ მოსკოვში მაშინ და იქ გადავამოწმოთ. ახლა ერთი რამე შემიძლია თქვა მყარ. მაგრამ ერთიც არის ახლა გამახსენდა და უნდა ასე ვთქვათ მაგალითი მოვიყვანო.
ზუსტად ამერიკელმა ამერიკული სპეცსამსახურის წარმომადგენლებმა ქართველებთან ერთად გამოიძიეს ჯორჯ ბუშზე თბილისში ყოფნის დროს თავდასხმის მცდელობის ფაქტი. ხო, აღარ მახსოვს იმ ბიჭის გვარი, ვინც დააპატიმრეს. ესე იგი, ეს ბიჭი რომ ვაშლიჯვარში ცხოვრობდა და დედა ყავდა მარტო, ამიტომ უნდა იჯდეს ციხეში და რო ეცხოვრა თქვათ იგივე ბანკის ხეობაში, ამ შემთხვევაში სულ სხვანაირად შეიძლება განვითარებული იყო პროცესები? რატომღაც ეს ანუ გეოგრაფიული მდებარეობას ამ შემთხვევაში რატომ უსვამენ ხაზს, რატომ ამახვილებენ ამაზე ყურადღებას? აქ იმდენად გეოგრაფიულზე არ იყო კიდევ ერთხელ ვამბობ. უნდათ რომ კიდევ ერთი ასე ვთქვათ ცხელი წერტილი შექმნა, ან კერა გააჩინო? მაგას ვერავის ვერ დავაბრალებ, რადგან ეს არის პირდაპირ ესე იგი სამშობლოს ღალატში დადანაშაულება და შეიძლება უბრალოდ ჩვენ გქონდეს რაღაც ჩვენი ანალიზის. შეიძლება უნებურად ესე გამოუვიდეთ, ახლა შეიძლება არ ფიქრობენ, მაგრამ მაგაზე მე ნახევარი წლის წინ საკმაოდ მკაცრად და გასაგებად მივანიშნე, რომ რას ვაკეთებთ. რას ვაკეთებთ? რატომ ვაქცევთ თემად ისევ ბანკის, რომელიც პირდაპირ თქვათ, რომ არის ყოველთვის რუსეთის ინტერესში, რომ ბანკისი მუდმივად იყოს თემა და არა მხოლოდ რუსეთის მისი შემადგენელი ცალკეული კომპონენტების ინტერესშიც არის. ეს რა თქმა უნდა იყო, მაგრამ როგორც მინიმუმ მოხდა შიდა პოლიტიკური ინტერესებისათვის გამოყენება, ეს ფაქტია და ეს სახეზია. და ამას თავი რომ დავანებოთ. ორ ამას მინდა გავუსვა ხაზი და მინდა აუცილებლად მოვასწრო. პირველი ეს არის ის, რომ არათუ ამერიკის შეერთებული შტატების, რა ვიცი მე, ნაურუს სპეცსამსახურები ჩვენი სპეცსამსახურის დაკვეთით სიცრუეს დიდი ალბათობით არ სიცრუის გავრცელების უფლებას არ მოგცემ. ანუ ვერ წარმომიდგენია ახლა მე რომ საქართველოს სპეცსამსახურმა დააბრალოს ამერიკის შეერთებულ შტატებს რომ აი ამ სპეცსამსახურის მიერ მოხდა ექსპერტიზის ჩატარება, მათი დახმარებით ჩვენ გამოვიკვლიეთ ესა და ეს და არის ეს შედეგი. არა, ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელია. ეს ასე არ იყო, ნუ მე წარმომიდგენია. გადავდნენ ახლა დაბრალებაზე არ არის ლაპარაკი. გადავდნენ იმის გამო კი არა რომ ამერიკასთან გვაქვს საქმე და ხვალ ატომურ ბომბს გვესწრის. ნუ წარმოუდგენელია ეს, მიუღებელია ასეთი რაღაცა, რადგან ამას მოყვება მყისიერი რეაქცია. და საკმაოდ ამერიკისგან ძალიან სერიოზული დიპლომატიური რეაქცია მოყვება ამას და სხვა სახელმწიფოებისგან არანაკლები. სრულიად ბუნებრივია, ხა ამერიკის სპეცსამსახურები არ დაიბრალებენ ამ საქმეს, რომელიც მათ არ გაუკეთებიათ. ან ექსპერტიზა თუ არ ჩაატარეს, ვერ იტყვიან ჩავატარებთ. საუბარი დაუშვათ იქ მესიჯებს, რომ რაც ეხება მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს, ვის უგზავნით და გოგონ, ეს სხვა თემა. ანუ იქ საინტერესო არის იმ ტელეფონების თემა და ასე შემდეგ, რისი გამოკვლევაც მოხდა. ეს ერთი თემა. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არავის არ ვადანაშაულებ, არც ბრალსდებ, ჩვენ მსჯელობთ იმ მასალებზე დაყრდნობით, რასაც მედიის საშუალებით იგებთ. ღია წყაროები, რაც გავცემდა. ღია წყაროებზე დაყრდნობით. მე სხვა არანაირი ინფორმაცია, ესე იგი, ამასთან დაკავშირებით არ გამაჩნია და უბრალოდ ვაკეთებ ანალიზს. ეხლა მეორე, რაც შეეხება ზოგადად ტერორიზმის თემას. არსებობს მთელ მსოფლიოში უამრავი კვლევა ამ თემასთან დაკავშირებით და მედიის და საერთოდ ტერორიზმის თემის დაკავშირების ძალიან გადახლართულია ეს ესე იგი ერთი ცნება და მეორე მედია რაც არის თვითონ ეს საზოგადოება ერთმანეთთან და ერთმანეთს ძალიან კარგად იყენებენ. ტერორიზმ მედია ზოგადად მასობრივი ინფორმაციის საშუალებები ჭირდება თავის საქმიანობის დემონსტრირებისთვის. მედიას ჭირდება ცხელი თემები, მუდმივად. მაგრამ არის თემები, რომლებზეც მედიას ჭირდება აუცილებლად თავშეკავება. მაკეთკენ მიმყავს. საუბარი არ არის იმაზე, რომ საზოგადოებას არ მიეწოდოს ინფორმაციები. უბრალოდ
თუ ჩემს სიტყვებში ვინმეს ეჭვიეპარება, გადაიკითხონ, არსებობს უამრავი კვლევა, უამრავი პუბლიკაცია და ვინ ყავს წამყვან ქვეყნებში პარტნიორები, მეგობრები, ახლობლები აი ამ სფეროში, ვიცამით კოლეგები, შეეკითხონ, თუ ეს არ არის ასე. არის მოწოდება, რჩევა, რომ მედიამ ტერორიზმის თემა გააშუქოს როგორც რიგითი სიახლე ნიუს რასაც ეძახიან, როგორც აი სპორტი, კულტურა, სტიქიური უბედურება და ასე შემდეგ. და არა როგორც თავარი თემა, არა როგორც საუბარი არ არის ძალიან მნიშვნელოვანია დროში უნდა გადაწიოს ეს. ანუ რეალურ დროში ეს არ უნდა აჩვენოს. იგივე რაც იყო გაბრიელ ბერის ქუჩაზე მომხდარი იმ სპეცოპერაციის დროს, როცა პირდაპირ ეთერში გადიოდა ეს და სპეცრაზმელების დანახვის შესაძლებლობა ჰქონდა ტერორისტებს, რომლებიც სახლში იყვნენ. მან არსებობს მოსაზრებები და მე თავში მაგით დავიწყე, რომ მედია მოკლედ რეიტინგი ძალიან სერიოზული სატყვა არა არის და სტუნება არის მედიისთვის. თუმცა მე მიხვდნენ ქართული იმიტომ რომ საზოგადოების მიხვდნენ ეთყობა უთხრეს რომ ასე არ გაგზელება. უთხრეს ერთია და საზოგადოების ძალიან სერიოზული უკმაყოფილება გამოიწვია. აქტიურად ვადევნებდი მაშინ სოციალურ ქსელს თვალყურს და არ ვიცი ათასობით კომენტარი და ასობით პოსტი მე მაქვს პირადად ნანახი რომ რატომ აკეთებთ ამას და შემდეგ მოუწიათ უკვე როგორც აცხადებდნენ 15 წუთიანი დაგვიანებით ამის გამოცხადება. საუბარი აქ იმაზეა რომ მედიას რა თქმა უნდა იქ უნდა ემუშავა და აბსოლუტურად ვეთანხმები ჟურნალისტებს იმ საკითხში რომ სადაც შეუშვებ ჟურნალისტი იქ შევა. აქ მეორე აზრი არ არსებობს. ესე ჟურნალისტი დაიწერგან ადვოკატზე საუბრობდი. სადაც არ შეუშვებ, იქაც შევა. სადაც არ შეუშვებ, იქაც შევა. შექმნა ბარიერები იმისთვის, რომ ვერ შევიდეს. ხო, მაგრამ მეორე მხარეა გაშუქება. ანუ როცა ონლაინში 24 საათის განმავლობაში მიდის ეს თემა, მე ვთვლი რომ ეს არ არის სწორი. უბრალოდ რა თქმა უნდა, იქ მედიას უნდა ემუშავა, მაგრამ ეს ინფორმაციები საკმაოდ გამოზომილად, პორციულად უნდა მიწოდებული იყოს. თუმცა ჩვენ ისიც დავინახეთ, აი ეს თემა ასე ვთქვათ, რაღაც შეჯამებისკენ რო წავიყანოთ. ჩვენ ისიც დავინახეთ ბატონ ამირან, რომ ამ თემამ, იგივე სპეცოპერაციამ ისანში, პანკისის ხეობაში პირიქით გამოიწვია პროცესები. მათთვის მიუღებელია ამგვარი რა. რა თქმა უნდა. ყველა ეტაპზე, როდესაც 2002 წელს იქ სპეცოპერაცია ჩატარდა ფართო მასშტაბიანი, მაშინაც მოსახლეობას უნდა მშვიდად ცხოვრება. რა თქმა უნდა. და ეხლაც სწორედ ეს დამოკიდებულება იყო და მე ვფიქრობ, რომ ჟურნალისტები ხანდახან კი არა, ძალიან ხშირად უფრო მეტად ბაბუქებთ ხოლმე, ასე ვთქვათ. რაღაც ისეთ შთაბეჭდილებას ვქნით, თითქოს რაღაცა განსაკუთრებული ხდება, არა და ვინც იყო პანკისის ხეობაში ამ თვეების თუ იმ დღეების განმავლობაში, აბსოლუტურად ყველა ამბობდა, რომ პანკისის მოსახლეობას აქვს ერთი პოზიცია, რომ უნდა დაიგმოს ტერორიზმი და აცოცხლებს რეიტინგი, აცოცხლებს ცხელი ამბები, ეს გასაგებია, უბრალოდ არის აი იმ ვითარებიდან გამომდინარე. მაგრამ ეს ამბავი ისეთი ცხელი არ უნდა იყოს, რომ თავი ტვინი დაუწას ადამიანს. ანუ არის თემა, ერთადერთი თემა არის, რომელსაც ყველა კვლევის შედეგად მოუწოდებენ, რომ ეს უნდა იყოს რიგითი სიახლე, რიგითი ნიუსი. იმისთვის რომ ხელი არ შეუწყოთ ტერორისტებს. მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით საკუთარი არა მხოლოდ მოთხოვნების გახმიანება, არამედ ნამოქმედარის გაპიარებას. ტერაქტების უმეტესობა არის განხორციელებული იმისათვის, რომ ისინი უბრალოდ აცხადებენ თავის შესახებ, ან ახსენებენ თავის თავს და არანაირი. და ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც ტერორისტული აქტი მომხდარა და თავის თავზე აუღია, პასუხისმგებლობა აუღია იმ დაჯგუფებას, რომელსაც ის ტერაქტი არ ჩაუდენია. ხო, ნუ ელოდები. ხო, თუ არავინ აიღო პასუხისმგებლობა. ხო, თუ არავინ აიღო, მე ისინი იღებენ. ხო, როგორც წესი, ისინი იღებენ პასუხისმგებლობას, ვინც ჩადის, ხო. მაგრამ მოკლედ რაც მეტად მოახდენს ამ ინფორმაციებით საზოგადოების დათრგუნვას მედია, გაცილებით მეტი იქნება ცთუნება იმ ტერორისტული ორგანიზაციების მხრიდან, რომ ანალოგიური გაიმეორა. ეს არის აქსიომა, აი ამ დასკვნამდე ბოლო 10 წლების განმავლობაში მივიდა მთელი მსოფლიო და ეს რჩევა არის და თუ გავითვალისწინებთ ჩვენი საზოგადოებისთვის იქნება უკეთესი. მაყურებელია თუ არ ვწდები გადაცემის დასასრულ მოусმინოთ სულ რაღაც 3 წუთი დაგვრჩა. დიახ, გისმენთ.
აღარ არის პირდაპირ ეთერში, გაითიშა. ბატონო ამირან, ჩვენი გადაცემის დასასრულ თქვენ დაცულად გრძნობთ თავს. საქართველოს სახელმწიფოს ერთი მოქალაქე ამირან სალუქვაძე გრძნობთ თუ არა თავს დაცულად? არის საზოგადოებრივი მარწესრიგი და არის ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა, რომელს მეკითხებით. ორივეს. ქვეყნის უსაფრთხოებას, საზოგადოებრივ წესრიგს და თავდაცვის უნარიანობას სამს. როგორ? სამივეს გეკითხებით, სამივეს. უსაფრთხოება, თავდაცვის უნარიანობა და საზოგადოებრივი მარწესრიგი. მარწესრიგს და უსაფრთხოებას გაცილებით მეტად, თავდაცვის უნარიანობას ნაკლებად. და ამ თქვენს ნაკლებად, ასე ვთქვათ, დაიმედებას რა განაპირობებს? ის იმას მივხვდი. ხო. და აქ თავდაცვის უნარიანობასთან დაკავშირებით? თავდაცვის უნარიანობაზე ვთქვი, რომ ნაკლებად გრძნობ თავს დაცულად. რატომ? მაგას გეკითხებით. ნუ ახლა ყველაფერს აქ ვარ ვისაუბრებ. ყველაფერს არა, ყველაფერს ვერ ვისაუბრებ. უამრავი პრობლემა არის მოსაგვარებელი თავდაცვის კუთხით და ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, გაცილებით მეტი ტემპებია საჭირო და გაცილებით მეტი კვალიფიციური რეფორმები თავდაცვის უნარიანობის, ბრძოლის უნარიანობის, საბრძოლო მზადყოფნის ამაღლების მიმართულებით. ეს ზოგადად მეტის არა, სხვა დროს ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ, აუცილებლად გვისაუბრია კიდეც თავდაცვის საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ ერთი რამ უნდა აღვნიშნო, რა კი თქვენ ახსენეთ. მე უბრალოდ შევადარებ, თქვენ სამი სფერო თქვით და თქვი ზოგადად ძალიან გასაგებია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნაკლებად არის საუბარი საკანონმდებლო ორგანოშიც და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები როდესაც გამოდიან, მაშინაც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას მეგულისხმობ თავდაცვის სამინისტროს. რაღაც საუბრობენ თემებზე, რომლებიც ასევე უკავშირდება ბუნებრივია ქვეყნის უსაფრთხოებას, მაგრამ აი თავარი რაც არის, საკვანძო თემები რაც არის, იქ სიჩუმეს ამჯობინებენ. ეს პროფესიონალიზმის ნიშანია თუ გულგრილობის თქვენ როგორ ფიქრობთ? არა, გულგრილობას მე ვერავის ვერ დავაბრალებ, უბრალოდ ჯობია მეტი მოვთხოვოთ და გაცილებით მეტი გავაკეთოთ. ხო, ნუ ლაპარაკს თავრობას გულისხმობთ, ჩვენ ლაპარაკს მეტი საქმე ჯობია ყოველთვის. ოღონდ თავრობამ უნდა აკეთოს ეს მეტი საქმე, იმისთვის რომ ჩვენ პოზიტიურად ლაპარაკის საშუალება გქონდეს, საფუძველი გენერალურმა შტაბმა გაცილებით მეტი უნდა აკეთონ. აი გუშინ ახლა ვნახე დღეს გავაზიარე, ძალიან საწყენი იყო ჩემთვის, რომ ქალი სამხედრო მფრინავი ეკაკულივიძე წერს, რომ გაიხადა ფორმა და მე რა ვიცი, ამის ცრემლები მომადგა და ეხლაც ემოციები მადგება. ჩემთვის ეს არის აი ძალიან სერიოზული ტკივილი. ჩვენ ამ საკითხით აუცილებლად დავინტერესდებით, ქალბატონმა ეკაკულივიძემ, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება და იმედია თავდაცვის სამინისტროც შესაბამის გამოხმაურებას არ დაგვამადლის. ბატონი ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი, ანალიტიკოსი, სტუმრობდა ობიექტივის ღამის სტუდიას, მე ჟურნალისტი ბონდო მძინარაშვილი ვარ. ბატონ ამირანს დავემშვიდობები და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში.